გამოშვება ბრუნდება ეთერში. სამართალდამცავების მობილიზებულები არიან მარნეულის რაიონის სოფელ იმირის 59 უბანთან. ამ დროისთვის უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე ინციდენტი და დაპირისპირება უკვე განმოხტულია. ადგილზე იმყოფებოდნენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები. სიტუაცია 59 საარჩევნო უბანთან მას შემდეგ გამწვავდა, რაც ძალა ერთობაშია წარმომადგენლებმა შემაჯამებელი ოქმის ასლი მოითხოვეს და საუბნო კომისიის მანქანას გზა გადაუკეტეს, თუმცა როგორც თავად ამბობენ, ოქმის ასლი მათ არ მისცეს. მარნეულში მომხდარ დაპირისპირებას ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე. რა ხდება სოფელ იმირში? რუსუდან ლოლაძეს ვთავთ ბოლო ინფორმაციით, რუსუდან რას აცხადებენ 59 უბანთან შეკრებილი ოპოზიციის მხარდამჭერები. თამთა 59 უბანთან უკვე ოპოზიციის მხარდამჭერები აღარ არიან შეკრებილი, სულ დაახლოებით 5 წუთის წინ დაიშალნენ ისინი. სიტუაცია ადგილზე უკვე განმოხტულია, ტერიტორიას უკვე ტოვებენ სამართალდამცავებიც. მანამდე კი აქ იმყოფებოდა გაერთიანებული ოპოზიციის შტაბის ხელმძღვანელი მარნეულში, რომელმაც წარმოადგინა მოიტანა შემაჯამებელი ოქმის ასლი, სადაც ნაჩვენებია, რომ სამი ხმით გრიგოლ ვაშაძეს უგებს სალომე ზურაბიშვილი. შტაბის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ეს მონაცემები არის გაყალბებული. სულ ცოტა ხნის წინ კი მარნეულში მომხდარ ინციდენტს გამოეხმაურა ირაკლი კობახიძე. ის აცხადებს, რომ არჩევნები პრაქტიკულად არის დასრულებული და საარჩევნო მოუწოდა ყველას, რომ საარჩევნო პროცესი ბოლომდე მშვიდ ვითარებაში ჩატარდეს. კობახიძის განმარტებით გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლებს არ სურდათ, რომ საუბნო საარჩევნო კომისიიდან მონაცემები გასულიყო და მათ გზის გადაკეტვა სცადეს. გმადლობთ. რუსუდან ლოლაძე გვერდებოდა სოფელ იმირში მდებარე 59 საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიიდან. ცესკოში შემაჯამებელი ოქმების გამოქვეყნება გრძელდება. ცოტა ხნის წინ განცხადება გააკეთა ცესკოს თავმჯდომარემ, რომელმაც ამომრჩევლებს აქტიურობისთვის მადლობა გადაუხადა. ბოლო მონაცემებით ამ დროისთვის დათვლილია უბნების 55%, ჯამში 2047 საარჩევნო უბანი. ამ უბნებიდან მიღებული მონაცემებით სალომე ზურაბიშვილმა მიიღო ხმების 58.24%, გრიგოლ ვაშაძემ კი 41.76%. ბოლო მონაცემებით საარჩევნო ადმინისტრაციაში 261 საჩივარი შევიდა. გახდათ ძალიან მაღალი მონაწილეობა, თითქმის 2 მილიონამდე საქართველოს ამომრჩეველი იყო მზად, რომ დღეს დაეფიქსირებინა საკუთარი ნება. წინასწარი შედეგები მეორე ტურის გახლავთ შემდეგი. ნომერი 5 გრიგოლ ვაშაძე წინასწარი მონაცემებით მიღებული აქვს 195.305 ხმა, ეს გახლავთ 43%. ნომერი 48 სალომე ზურაბიშვილი აღნიშნული უბნების რაოდენობის გათვალისწინებით მიღებულია 57% ხმების, რაც არის 262.826 ხმა. მინდა აღვნიშნო, რომ ეს შედეგები ცხადია შეიცვლება ეტაპობრივად, ვინაიდან როგორც მოგახსენეთ, მხოლოდ უბნების 32%-ია ამ ეტაპზე დათვლილი. სწორედ ცესკოს წინასწარი მონაცემების გამოქვეყნებას ელოდებოდნენ გაერთიანებულ ოპოზიციაში. ძალა ერთობაშიას წევრები აცხადებენ, რომ ისინი ხვალ მიმართავენ კითხვით ამომრჩევლებს, რა სამოქმედო გეგმითა და სტრატეგიით გააგრძელებენ მომავალში მუშაობას. ცოტა ხნის წინ ახალი პოლიტიკური განცხადებები გაკეთდა გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო შტაბში. ლიკა ალელიშვილს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. ლიკა, რას აცხადებენ ვაშაძის შტაბში? თამთა რამდენიმე წუთის წინ გაიმართა ბრიფინგი, განცხადება გააკეთა თავად გრიგოლ ვაშაძემ. მან თქვა, რომ ხვალ ფილარმონიაში გაერთიანებული ოპოზიცია 18 საათზე შეხვდება საკუთარ ამომრჩეველს, საკუთარ აქტივს და სამოქმედო გეგმას, რომელიც მათ რამდენიმე სახის გეგმა აქვთ, გააცნობეს სწორედ მათ და ისინი საკუთარ ამომრჩევლებთან ერთად მიიღებენ გადაწყვეტილებას თუ როგორ იმოქმედებენ ისინი სამომავლოდ. გრიგოლ ვაშაძემ არ ისაუბრა იმ გეგმების შესახებ, რომლის გაცნობასაც გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები აპირებენ საკუთარ ამომრჩევლებთან. ჩვენ ჟურნალისტები, რა თქმა უნდა, დავინტერესდით გრიგოლ ვაშაძის შეფასებით მიხეილ სააკაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით. გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი ამბობს, რომ გაერთიანებულ ოპოზიციაში არ ყოფილა ამ თემასთან დაკავშირებით კონსულტაციები, კონსენსუსი არ არის ჯერ მიღწეული და სანამ
გაერთიანებული ოპოზიციის ყველა ლიდერი არ მიაღწევს კონსენსუსს ამ საკითხებთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილის განცხადება რჩება ერთი კერძო პირის განცხადებად. ის რაც კოლექტიური გადაწყვეტილებით არ მიღებულა და არ გაცხადებულა ამ ტრიბუნაზე ამ შტაბში, რჩება ერთი ადამიანის პირად მოსაზრება. არა, მე კიდევ ერთხელ გითხარით, ეს რჩება ერთი ადამიანის პირად დაზრად. მე რო ვიზიარებდე, ეს იქნებოდა ამ შტაბის და გაერთიანებული ოპოზიციის ასული. იმ ძალადობის ფონზე, რა ფონზეც ჩაიარა საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების მეორე ტურმა, ჩვენ არ ვიცი ამას საერთოდ შეიძლება უწოდო არჩევნები თუ არა. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ველოდებით საბოლოო შედეგებს, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უნდა მოგვაწოდოს, პარალელურად ჩვენი შტაბი თვლის შედეგებს და ადგილიდან ვღებულობთ ყველა უქმებს და დარწმუნებული იყავით, რომ ყველა ხმას დავიცამთ აბსოლუტურად, მაგრამ სახიფათო ინციდენტები გრძელდება. ლაგოდეხში სროლა იყო, მარნეულში ამ წუთებში ძალიან დაძაბული ვითარება არის და ჩვენ არ გაჩერებულა ჩვენი კოლ-ცენტრი ზარებისგან, რომელიც შემოდის ჩვენი მხარდამჭერებისგან, აქტივისტებისგან, იმ ხალხისგან, ვინც კბილებით იბრძოლა, რომ ამ არჩევნებში ჩვენი შედეგები დაეცვა და დარწმუნებული იყავით, რომ დავიცავთ. ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვკითხოთ აზრი ჩვენ მხარდამჭერებს, გაუზიაროთ მათ ჩვენი გეგმები და ამისათვის ხვალ საღამოს 6 საათზე ჩვენ გვექნება შეხვედრა ფილარმონიაში. გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები და მათი მხარდამჭერები, რომლებიც იმყოფებიან შტაბში, ისინი რჩებიან ოფისში, როგორც გრიგოლ ვაშაძემ განაცხადა, ისინი აქ იქნებიან მთელი ღამის განმავლობაში, ასევე ელოდებიან ცესკოს მონაცემებს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, როგორც გითხარით, გრიგოლ ვაშაძემ ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება და თქვა, რომ გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები ხვალ შეხვდებიან საკუთარ ამომრჩევლებს და სამომავლო გეგმებს სწორედ ამის შემდეგ გადაწყვეტენ, როგორი იქნება. გმადლობთ ლიკა ალელიშვილმა გაგვაცნო ის პოლიტიკური განცხადებები, რომლებიც ცოტა ხნის წინ გაერთიანებული ოპოზიციის ძალა ერთობაშიას წევრების მხრიდან გაკეთდა. დღეისთვის ბოლო ბრიფინგი გაიმართა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში პარტიის აღმასრულებელი მდივნის განმარტებით, საუბნო კომისიებში მათი წარმომადგენლებისგან მიღებულ მონაცემებზე დაყრდნობით უბნების დიდ ნაწილში, სადაც უკვე დათვლილი არის წინასწარი მონაცემები, სალომე ზურაბიშვილი დიდი უპირატესობით ლიდერობს. უკვე დათვლილია დაახლოებით 1.650.000 ხმა, დასათვლილი დარჩა დაახლოებით 300.000 ხმა, ძირითადად მონაცემები არის უკვე შეჯამებული. თბილისში გვაქვს 61% მაჩვენებელი და თითქმის უკვე დასრულებულია უბნების დათვლა და არსებული მონაცემებით ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი იგებს არჩევნებს უკლებლივ ყველა ოლქში. ეს არის არსებული მონაცემები, ასევე რაოდენობებს რაც შეეხება არაერთგზის გაჟღერდა აცმოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან, რომ თითქოს 900.000 ხმა იყო. გრიგოლ ვაშაძემ, რაც არის არასწორი, ბევრად ჩამორჩება მისი მაჩვენებელი 900.000 ხმას, აქაც კი იტყვებიან აცმოძრაობის წარმომადგენლები. და ცოტა ხნის წინ ხმაური და დაპირისპირება იყო ლაგოდეხში. ნაციონალური მოძრაობის შტაბის ხელმძღვანელი ავრცელებს ინფორმაციას, რომლის მიხედვით ოფისთან ახლოს ქართული ოცნების მხარდამჭერებმა ისროლეს, როგორც გურამ კაკალაშვილი ამბობს, მმართველი გუნდის მომხრები არჩევნების წინასწარ შედეგებს ზეიმობდნენ და მანქანებით გადაადგილდებოდნენ, რა დროსაც მოხდა გასროლა. მისივე ინფორმაციით შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. შინაგან საქმეთა სამინისტრო ფაქტს ადასტურებს და აცხადებს, რომ გამოძიება 236 მუხლის მესამე ნაწილით დაიწყო, რაც ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვას გულისხმობს. საგამოძიებო უწყების ინფორმაციით 1997 წელს დაბადებულმა პირმა ჰაერში რამდენჯერმე გაისროლა, ის უკვე გადაყვანილია პოლიციის განყოფილებაში. ჟანა დიდებაშვილი ჩაგვართვება პირდაპირ ეთერში ლაგოდეხიდან. ჟანა, რა მოხდა ნაციონალური მოძრაობის შტაბთან? თამთა ჩვენ ვიმყოფებით ახლა ლაგოდეხში ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე, კერძოდ ზაქათალის ქუჩაზე. აქ ჩემიდან დაახლოებით 30 მეტრში მდებარეობს გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო შტაბი. როგორც ჩვენ ახსენე, წინასწარი შედეგების გამო აქ ლაგოდეხელები, ოცნების მხარდამჭერები საზეიმო მსვლელობას აწყობდნენ, ავტომანქანებით გადაადგილდებოდნენ, რა დროსაც ერთ-ერთი ავტომანქანიდან მოხდა გასროლა და მიუხედავად იმისა, რომ გრიგოლ ვაშაძის შტაბს ზიანი არ მიადგა ამ გასროლის
ნაწილი და შენობა არ დაზიანებულა. საბედნიეროდ არც პირი რომელიმე პირი დაშავებულა ამ გასროლის შედეგად. მიუხედავად ამისა, შტაბის ხელმძღვანელი გურამ კაკალაშვილი აცხადებს, რომ ეს იყო მიზანმიმართული გასროლა შტაბის მისამართით და ეს უკავშირებს პოლიტიკურ ანგარიშწორებას და აცხადებს, რომ მსგავსი სიტუაცია არის გამიზნული მათ დასაშინებლად და სასწრაფოდ გამოძიებას ითხოვს ფაქტისას. არა, ეს შემთხვევითობა ნამდვილად არ იყო, იმიტომ რომ ქართული ოცნების მანქანების კოლონა დადიოდა, ჩვენ ოფისს წრეს ურტყავდა, რა დროსაც განხორციელდა გასროლა ჩვენი მიმართულებით. 3 ტყვია ანასროლი, მასრები ყრია აქვე ქუჩაში, პოლიცია ახორციელებს საგამოძიებო ქმედებებს, ნახოთ რა დასკვნას დადებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გასროლა მოხდა სასტარტო იარაღიდან, ჩემგან ზუსტად 5 მეტრში, როგორც ხედავთ, მობილიზებულია პოლიცია, მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, მასრები ამოღებულია ნივთკიცებად, დაკავებულია ამ წუთისათვის 1997 წელს დაბადებული ერთი პირი, გამოძიება დაწყებულია სისხლის სამართლის 236 მუხლის მესამე ნაწილით. გმადლობთ ლაგოდეხიდან ჟანა დიდებაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და უბნების დათვლა უკვე დასრულდა გორში, სესკოში უკვე გადაიგზავნა შემაჯამებელი ოქმი, როგორი არის წინასწარი მონაცემები, გორიდან ნინო ფისაძე ისაუბრებს. საარჩევნო უბნებიდან უკვე რამდენიმე საათია მიმდინარეობს შემაჯამებელი ოქმებისა და საარჩევნო დოკუმენტაციის შეტანა გორის 32 საარჩევნო ოლქში. ოლქთან უსაფრთხოებას სამართალდამცავები უზრუნველყოფენ. 106 საარჩევნო უბანი იყო გახსნილი და ამ დროის მონაცემებით 50-ზე მეტი საარჩევნო უბნიდან უკვე შემაჯამებელი ოქმები შესულია ოლქში. ეგზიტ პოლის შედეგების გამოცხადების შემდეგ სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერები გამარჯვებას ზეიმობენ ფოიერვერკით და ავტომანქანის მსვლელობებით ქალაქის ქუჩებში. არჩევნების შედეგები შეაჯამეს როგორც მმართველ გუნდში, ასევე ოპოზიციაშიც. ანდრი ოხანაშვილი ამბობს, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის სწრაფი განვითარებისკენ და მიუხედავად ხარვეზებისა, ეს იყო ტესტი დემოკრატიულობაზე. ზურაბ ჭიაბერაშვილი კი არჩევნების შედეგებს აფასებს და ამბობს, რომ ეს იყო ზეწოლა და ძალადობა ამომრჩეველთა ნებაზე. არჩევნები შეაფასა ასევე შიდა ქართლის გუბერნატორმაც. არჩევნებმა ძალიან მშვიდ, წყნარ და სამართლიან გარემოში ჩაიარა. მინდა უთხრა ყველა ამომრჩეველს მადლობა აქტივობისთვის. საქართველოს კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ჩვენ დემოკრატიული განვითარების მაღალ ეტაპზე ვართ. ასევე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი ხდება და ფიქსირდება, რომ პრეზიდენტი იყვება ქალბატონი სალომე. ყველამ მთელმა საქართველომ დღეს დააფიქსირა კიდევ ძალიან მაღალი პოლიტიკური კულტურა. ეს არის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. მთლიანობაში ხელისუფლებამ, მმართველმა გუნდმა კიდევ ერთხელ ჩააბარა ტესტი დემოკრატიულობაში. დაფიქსირდეს შედეგები და ბუნებრივია ამის შემდეგ ევროპული საქართველოში გვექნება მსჯელობა და საზოგადოებას უნდა შევთავაზოთ ხედვა იმის თაობაზე, როგორ მოხდეს და როგორ ჩატარდეს არჩევნებში საქართველოში ისე, რომ ხელისუფლებამ ვერ შეძლოს ასე ხალხის არჩევანზე და ნებაზე ასეთი ზემოქმედება. საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურთან შედარებით 17%-ით მაღალი იყო ამომრჩეველთა აქტივობა. რეგისტრირებული 111,623 ამომრჩევლიდან არჩევნებში მონაწილეობა 68,000-მდე ამომრჩეველმა მიიღო, რაც რეგისტრირებული ამომრჩევლის 61%-ია. ეს იყო ნინო ფისაძე ბოლო მონაცემებით გორიდან. არჩევნების მეორე ტური შეაფასა ბიძინა ივანიშვილმა. ქართული ოცნების თავმჯდომარის განმარტებით მმართველი გუნდისთვის მნიშვნელოვანი იყო როგორც პირველ ტურში, ასევე მეორე ტურში მიღებული შედეგები. მისი თქმით, საზოგადოებამ საკუთარი ძალა გააცნობიერა და ადეკვატური რეაქცია გამოავლინა. მმართველი პარტიის ლიდერი წინასაარჩევნო დაპირებებზეც საუბრობს და ხაზს უსვამს, რომ ხელისუფლება გააკეთებს მაქსიმუმს დღევანდელი ნდობის გასამართლებლად. ეს ჩვენი შიდაგულება აღარ გახლავთ. უცხოური კომპანია მოვიწვიეთ. თანაც
ჩვენი კონკურენტის მიერ დაქირავული კომპანიაც აცხადებს ეგზიტ პოლებს და შესაძლებელია უკვე რომ გავაკეთოთ რეაქცია შესაძლისი. ამ მრჩეველმა ჩვენმა საზოგადოებამ გააცნობიერა საკუთარი ძალა, კარგად გაიგო რომ მის ხელშია ბერკეტები და რეაქცია გააკეთა აბსოლუტურად ადეკვატური, როგორც პირველ ტურში, ისე მეორე ტურში. მეც აქ მინდა გავიგიავდე საზოგადოების ნაწილად წარმოაჩინო ჩემი თავი და ვთქვა რომ მეც ვიგრძენი ის რაც იგრძნო საზოგადოებამ და მიუხედავად ჩემი განცხადებისა მეორედ მომიწია პოლიტიკაში შემოbrunება ის რაც საზოგადოებამ აჩვენა არის წინსწრებად ძალიან კარგი შეგრძნება და ძალიან კარგი გაგება სიტუაციის და ძალიან კარგი რეაქცია რაც არის აბსოლუტურად მისასალმებელი გუნდმაც გააკეთა რეაქცია პირველ ეტაპზე რაც მოახერხა მოკლე დროში ესეც მისასალმებელია მეც პირადად გავაკეთე რეაქცია და ალბათ საზოგადოება ამაზეც გააკეთებს თავის რეაქციას მეც გავაკეთე დასკვნები თუმცა კიდევ ვიმეორებ რომ უფრო ადრე ვიგრძენი და უფრო ადრე დავიწყებმე დასკვნების გაკეთება მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო საზოგადოებას ესეთი გრძნობადობისთვის ესეთი შეგრძნებისთვის ესეთი რეაქციისთვის დანარჩენი ალბათ ჩემზეა მეც რაც დაკვირდით ყველაფერს გავაკეთებ და მაქსიმუმ შევეცდები და გაჩვენებთ რომ თქვენ გეყოლებათ ხელისუფლება რომელიც იქნება თქვენ სამსახურში და მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის რომ ჩვენ გავამართლოთ ის რაც დღეს მივიღეთ ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილმა კანდიდატმა არჩევნების მეორე ტური და დღევანდელი საარჩევნო პროცესი საკუთარ შტაბში შეაჯამა. სალომე ზურაბიშვილის თქმით, მოსახლეობამ დღეს პრინციპული არჩევანი გააკეთა და წარსულს უარი უთხრა. კანდიდატი ამბობს, რომ ახლა საჭიროა დიალოგი საზოგადოების იმ ნაწილთანაც, რომელმაც მას ხმა არ მისცა. მინდა ყველას უთხრა პირველ რიგში დიდი მადლობა. ჩვენ ერთად ვთქვით საბოლოო და მტკიცე უარი წარსულზე. იმაზე, რაც ყველას მეტად შეაფერხებდა ჩვენი საზოგადოების გაძლიერებას, წინსვლას და განთავისუფლებას. ჩვენი არჩევანი შვიდობიანი საქართველოა. ვპირდებით დღეს, რომ ყველაფერს ვიღონებ, რასაც შევძლებ, იმისთვის, რომ ამას მივაღწიოთ, რომ ჩვენ გავერთიანდეთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ დღევანდელი არჩევანი მშვიდობიან გარემოში ჩატარდა და ეს უზრუნველყო ჩვენმა სახელმწიფომ. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც მოვიდა არჩევნებზე, რამე თუ ეს არის დემოკრატია. და ძალიან მაღალი აქტიურობა, რაც დღეს დაფიქსირდა, ნიშნავს ძალიან მაღალ დემოკრატიას. რა თქმა უნდა, დაველოდებით საბოლოო შედეგებს, რათა საბოლოოდ დასტურდეს ქართული ხალხის პრინციპული არჩევანი. საქართველოში ჩატარებული არჩევნების მეორე ტურს ეხმაურებიან გავლენიანი საერთაშორისო გამოცემები. Financial Times წერს, რომ ეგზიტ პოლების მიხედვით საქართველოს პრეზიდენტის პოსტს ყოფილი ფრანგი დიპლომატი და საქართველოს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი დაიკავებს. 66 წლის კანდიდატმა პირობა დადო, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში არასტაბილურ კავკასიაში დემოკრატიული და პროდასავლური ფასეულობების გამტარებელი ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკის ევროპული ტრაექტორია კი დაცული იქნება. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური ქართული ოცნების მხარდაჭერის ერთგვარი ლაკმუსის ტესტი იყო. ქართული ოცნება, რომელიც 2012 წლიდან მართავს ქვეყანას, 2020 წელს შეეცდება ზედიზედ მესამე ვადით დარჩეს ხელისუფლებაში, ნათქვამია Financial Times-ის მიერ გამოქვეყნებულ სტატიაში. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურზე წერს BBC-ს ეგზიტ პოლების მიხედვით მმართველი პარტიის მიერ მხარდაჭერილმა კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი დაამარცხა, წერს BBC. სტატიაში ნათქვამია, რომ ყოფილი ფრანგი დიპლომატი რუსეთთან და დასავლეთთან დაბალანსებული ურთიერთობის მომხრეა. სალომე ზურაბიშვილი დააგამარჯვების შემთხვევაში საქართველოს ბოლო პრეზიდენტი იქნება, რომელიც პირდაპირ წესით აირჩიეს საპრეზიდენტო არჩევნებს, ბევრი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების რეპეტიციად მიიჩნევს. ოპოზიცია კენჭისყრის დროს დარღვევებზე საუბრობს, თუმცა მმართველი პარტია ამას უარყოფს. არჩევნებს ყურადღებით აკვირდებიან დასავლეთში, რადგან საქართველოს ევროკავშირისა და ნატოს წევრობა სურს, ნათქვამია BBC-ს მიერ გამოქვეყნებულ სტატიაში.
ვაშესე საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური დასრულდა. ბოლო მონაცემებით ამ დროისთვის უკვე დათვლილია საარჩევნო უბნების 75%, ლიდერობს სალომე ზურაბიშვილი ხმათა 59%, გრიგოლ ვაშაძეს კი მიღებული აქვს წინასწარი მონაცემების ხმათა 41%. მოამბის სპეციალური გამოშვება ამით დასრულებულია. თქვენ თვალიადევნეთ პირველი არხის ვებგვერდს 1.tv-ს, მოვლენათა განვითარების მიხედვით იქ ინფორმაცია ყოველწუთიერ რეჟიმში ახდება, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით.